მთელი კვირის განმავლობაში ომის პარალელურად ცხელი პოლიტიკური დისკუსია არ შეწყვეტილა ქვეყნის შიგნით, კვლავ პოლიტიკური სპეკულაციისა და დაპირისპირების თემებია უკრაინის მიმართ სათანადო მხარდაჭერა, სანქციების დაწესება თუ არ დაწესება და საერთაშორისო გამოხმაურება. Tower time of the political natural transcripts Gialos, Kipasokas, Mogasam, but on Giag, Madame Machine. I should sort of in Boris Johnson Magag at a city against Hadamida Stereba Martino. Two Rusatimiaks of Armatabas Ukraine, Shisham, the Gisamis room shades of Sakartvello, Sakartostan, Tat, Moldova, Zikosaubare. ამაზე საკმაოდ კაფეო განცხადება როგორც გითხარით უკვე გააკეთა ბორის ჯონსონმა თუ განვიხილავთ ამ ვარაუდს საქართველოშიც რა საკურველია როცა მსოფლიოში ესეთი პროცესები მიმდინარეობს როდესაც აი ეს სისასტიკე რომელსაც ყოველდღიურად ხედავთ ჩვენ უკრაინაში რა საკურველია უნდა მოლოდინი კონდეს რომ რაღაც გარკვეული პროცესების მართვა შეიძლება იმ კუთხით განვითარდეს რუსეთის მხრიდან, რომელსაც საკმაოდ ესეთი ემოციისგან დაცლილი სასტიკი სახე აქვს, მაგრამ საქართველოს მიმართ განვითარდეს რაღაცა მომავალში და იმაზე პროგნოზებით ლაპარაკი არასწორი მგონია. უბრალოდ არასრულფასოვანი მგონია მენაიდან განვითარდა კიდევაც. და უმძიმეს მდგომარეობაში აღმოჩნდა საქართველო. ის რომ ჩვენ მდგომარეობიდან გამოვედით როგორღაც და განვითარების სტაბილური ტენდენცია შევინარჩუნეთ და სტაბილურობა ზოგადად ეს საკმაოდ დიდი ძალისხმევის შედეგია და პარტნიორების ხარდაჭერის თორე საქართველოში რომ განვითარდა მოვლენები იმ პერიოდში საგანგებო ყურადღება რომ ყოფილიყო ამ საკითხების მიმართ და ის ტაშფანდორში არ გადაგწეულიყო ჩვენი რეალური პრობლემები რაც ქონდა რაც ნაცმოძრაობა მოახერხა და რაღაც გამარჯვების თუ რაღაცა არ ვიცი რა დავარქვა ყიჟინაში გადაიყვანა ეს ტრაგედია რაც ჩვენ დაგვატყდა თავს რამდენი ადამიანი დაგვეღუპა და ცხედრები არ იყო გაციებული რომ რაღაცა კულტურული გაცვლების თემაზე დაიწყო საქართველოს იმჟამინდელმა ხელისუფლებამ ლაპარაკი და ეხლა კიდევ დასავლეთს ვაბრალებთ იმას, რომ რატომ ყურადღება არ მიაქციე თავის დროზე საქართველოს და თუნდაც მოლდოვას. თავად დასავლეთშიც უკვე აქტიურად საუბრობენ იმაზე, რომ სათანადო დასკვნები 2008 წლის ომის შემდეგ რუსეთთან დაკავშირებით დასავლეთმა ვერ გამოიტანა. არ ეთანხმებათ ამ მოსაზრებას. არა, რასაკვირველია, ეს სწორედაც რო ეთანხმები, მაგრამ თემა, რასაც ქვია, იგივე თქვათ ტერიტორიების ცნობისათვის სანქციების დაწესება ჰააგის ტრიბუნალი, სტრასბურგის სასამართლო ეს 2012 წლიდან დაიწყო. ახლა ხელშეწყობა ჰქონდა საერთაშორისო თანამეგობრობის და უშველებელი ფინანსური დახმარებაც აღმოუჩინა საქართველოს, მაგრამ აი ამ ვითარებაში, აი ამ ტრაგიზმის აი ესეთ ყოველდღიურ დემონსტრირებაში, როცა ადამიანების სიცოცხლე იკარგება და ბავშვებს განსაკუთრებით რაღაცა ძალიან ძიმე დღეები უდგათ, აღარ მინდა ეხლა ამ ემოციის ნაწილში ჩავიდე. აი ამ სიტუაციაში ანალიტიკა, პოლიტიკური ანალიტიკა, თუნდაც ენერგეტიკული განზომილების კუთხით ანალიზი აბსოლუტურად დავიწყებულია და მთელ ხერით ქმნის არ იყოს მთელი ეს პოლიტიკური ზედაპირის სპექტრის ყოველდღიური რაღაცა ცხოვრების წესად იქცა აი ეს დებატები, რომლებიც არა ჯანსაღად გამოიყურება აი ამ მოსალოდნელი საფრთხეების აი ამ მოსალოდნელი საფრთხეების თქვენ ხელისუფლების წარმომადგენლები სულ საუბრობთ იმაზე აცხადებთ რომ საქართველოს ხელისუფლება არ დაუშვებს ომს საქართველოში რაში ჩათრევასაც ცდილობს ოპოზიციის ნაწილი რაზეც იყო საუბარი არ დაუშვებთ ამ განცხადების მიღმა მხოლოდ ოპოზიციური ნაღბების განეიტრალებას გულისხმობთ თუ საერთაშორისო არსპარეზზეც ამ მიმართულებით მუშაობას აქტიურ კონსულტაციებს იმიტომ რომ გითხე რომ საქართველოსთვის არ არის უცხო და ის შეიძლება იყოს და დადგეს ეს ხო არავისთვის დასამრალი და უცხო არ არის. ხო, რასაკვირველია, მაგრამ იცით რა, ყოველ დღე ესეთი სტრესში ამყოფო, ისედაც სტრესში მყოფი საზოგადოება და არ იზრუნო იმაზე, რომ ეს ეკონომიკური დარტყმა როგორმე შეარბილო, რომელიც აბსოლუტურად მოსალოდნელია და საკმაოდ თვალხილულიც გახდა უკვე. ჩაერთო ისეთ პროცესებში, რასაც პირდაპირ მონაწილეობა ჰქვია საომარ პროცესში, თუნდაც აი ამაზე ყმადაღებული თემა ყოველ დღე რატო არ გაიგზავნა საქართველოს ხელისუფლების ხარდაჭერით მოხალისეები უკრაინის ფრონტზე და წინახალზე. ეს თემა თუნდაც მეორე თემა, როდესაც ხელში პრაქტიკულად ბერკეტი არ აღაგდა ეკონომიკურ სანქციებისკენ მოგიწოდებს ოპოზიციის სპექტრი და საზოგადოების გარკვეული ნაწილი, რომლის მნიშვნელოვანი ნაწილი არის მე ვფიქრობ აი ამ ემოციურ ფონზე შეცდომაში შეყვანილი და გარკვეულმა ნაწილმა ზუსტად იცის რასაც აკეთებს. ანუ პროვოკაციების წინა არ არის ხო ხედავთ. ახალს რას ვამბობთ? კიდე ხელისუფლების წარმომადგენელები იყო და კენდნების მერი ამომწურავად იხსნება თუ არა სანქციებთან დაკავშირებით ეს თემა. მე რატო ვსვამ ამ კითხვას? აი როდესაც პოლონეთის პრემიერ-მინისტრი იყო რამდენიმე დღის წინ საქართველოში, მანაც ასეთი ფორმულირება შემოგთავაზა, რომ მოდის ხმები, თითქოს საქართველო არ უერთდება, ან სრულყოფილად არ უერთდება სანქციებს და ამასობაში პრემიერმა ღარიბაშვილმა დამარწმუნა, რომ ყველაფერს აკეთებს აგრესიის შესაჩერებლად. ამომწურავად ხსნის ხელისუფლება რისი რას უერთდება, რისი საშუალება აქვს საქართველოს და რას უბრალოდ ფიზიკურადაც ვერ შეუერთდება. ეცით როგორ არ მინდა რომ აი პრიმიტივიზმზე ჩამოვიდა და მარტო იმითი შემოვიფარგლო რომ აი ეცით რა ჩვენი ოპონენტები ყოველდღიურ რეჟიმში სააკაშვილიდან დაწყებული დამთავრებული არ ვიცი ვიზე ვილაპარაკო ყოველდღიურ რეჟიმში ინფორმაციის სხვა ინფორმაციას აგზავნიან უკრაინაში, აგზავნიან ჩვენ დასავლეთ პარტნიორებთან, რომ ჩვენ რაღაცას ისეც ვაკეთებთ, რომელიც არ შეესაბამება საერთაშორისო პოლიტიკას. გამოვიდა აგერ კონგრესმენთა ჯგუფია და პოლიტიკოსთა, ვინც არიან გაერთიანებული ჰელსინკის საბჭოში და განცხადება გააკეთეს, რომ საქართველოს ასეთ მდგომარეობაში მყოფ ქვეყანას ტაში ეკუთვნის იმისათვის, რასაც აკეთებს. აგერ ამერიკის ელჩის განცხადება იყო. ეხლა პოლონეთის პრემიერ-მინისტრი მეც იქ ვიყავით. ამერიკის ელჩის განცხადებას ცოტა უფრო მეტი რომ დავუთმოთ, ამასაც მოყვა გარკვეული ინტერპრეტაციები. ხო, ნუ არის ინტერპრეტაციების ქვეყანად აქცია. რა თქვა ამერიკის ელჩმა? თქვენ როგორ გითხრათ? არა, თქვა ის, რომ რესურსი, რომელიც საქართველოს გააჩნია, ეს პოლიტიკური რესურსი, თუ გნებავთ ამაზე ცალკე ვილაპარაკოთ, და ჰუმანიტარული რესურსი არის გამოყენებული იმ დონეზე, რაც მესასალმებელია. ამის იქით აღარ იკითხება არაფერი. ჯერ ესეთი და მეორე ესეთი, როგორ შეიძლება იკითხებოდეს, როცა არ არსებობს. როცა არ არსებობს ის რესურსი, რითიც ჩვენ შეგიძლია დააზიანო რუსეთის ფედერაცია ყველაფერს თავი დავანებოთ, საშიშროებებსაც თავი დავანებოთ. თვითონ არ არის საშიშროება, იმ აგრესიის საშიშროება და ისევ ლაპარაკობთ რა, შეგიძლია თუ არ შეგიძლია ეკონომიკური სანქციით რაიმე ზარალი მცირედი მაინც მიაყენო რუსეთის ფედერაციას და რამდენად თანაზომადია იმ ზარალთან რომელიც მან შეიძლება მოგაყენოს გინდა ენერგორესურსებით, გინდა ხორბლით და გინდა სხვა პროდუქციით, რომლის იქით არ არსებობს სხვა. თვითონ ევროკავშირი, როდესაც დღეს ანალიზს უსმენდი, მარტო უკრაინის გავლით 110 მილიონი კუბომეტრი გაზი გადის ევროპაში. უკრაინის გავლით, დღეს რუსეთის. კი ბატონო. და წარმოიდგინეთ ამ ხელა რესურსი დამოკიდებული მთლიანად ევროპა რუსეთის ფედერაციის ენერგორესურსებზე და ფიქრობს, რომ 2027 და 2030 წელს შეიძლება ჩაანაცვლოს რუსეთის დივერსიფიკაცია მოხდეს. ამ ფონზე საქართველო, რომლის ტერიტორიები ჩააბარეს რუსეთის ფედერაციას, როდესაც ჩააბარეს რა სამხედრო ბაზებია რა 40 კილომეტრი დავით შემეთკიდე რო თბილისიდან 40 კილომეტრია 700 მეტრშია თავ ცენტრალური მაგისტრალებიდან რუსეთის სამხედრო ბაზა და ის რესურსი რაც რუსეთს გააჩნია გინდა ეკონომიკური და გინდა სამხედრო თვალსაზრისით კიდევ მიუხედავად ამისა სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოში უჩივლეთ და რაზეცაც გვახსოვთ, გვაკრიტიკებდნენ, ამბობდნენ, რომ ესო ქართველი სამხედროების წინააღმდეგ შეიტანაო, წულუკიანმა საჩივარიო. თვითონ არ გააკეთეს და მეორე გაეროს სასამართლო ჰააგის წააგეს საერთოდ იმდენად დახარვეზებული და არასწორი დოკუმენტები შეიტანეს, უკან გადმოუგდეს ეს დოკუმენტები. სტრასბურგი გეგონება სტრასბურგი არ არსებობს, მაგრამ Albatta ya sakmeye maşıyorum, meyamaz rasat sulaparak oldu. Amis kada saparat, sıkwa resursi, natsmazura obasda satelitevs, argaçniya tuara eskoldriyuri pressingi mastan dagaşire bitro. ჩვენ რაღაც ზუდად ვიქცევით. Აი უკრაინასთან ურთიერთობების ის მდგომარეობა რაც ახლა არსებობს ელჩის გაწევა, მისი დაბრუნების პერსპექტივა, აგერ ყველა თემა რომელიც უკრაინას ეხება, შემდეგ უკვე პოლიტიკური კამათისაგანი ხდება ქვეყნის შიგნით, თუნდაც ბოლო ზელენსკის მიმართ არ მიმართვის საკითხიც. Აი როგორ ხედავთ ამ სიტუაციის დარეგულირებას და პერსპექტივას? ეცით ეს თემა ჩემი აზრით ახლა არ დამჯდარობთ ჩვენ საერთოდ პოლიტიკური გუნდის პოზიცია გამოიხატება რაიმე განცხადებით ეხლა რასაკვირველია ამ თემასთან დაკავშირებით ჩემი აზრი გამაჩნია სხვას თავისი მაგრამ ეს არ არის მხოლოდ პოლიტიკური გუნდის აზრი შეხედეთ რა ხდება რეალურად როცა საუბარია უკრაინის დამოკიდებულებაზე ვთქვათ იმ ფაქტთან დაკავშირებით რომ ცარი იკეტება როდესაც დაბომბა მიმდინარეობს ყველა ქალაქის მაგალითად საყვედური იგივე ნატოს მიმართ რომ რატო მათი ჩართულობა არ არის ფიზიკურ დახმარების ფორმატში რატო არ გამოიხატება იგივე ვთქვათ ენერგორესურსებზე ველაპარაკეთ რომ რატო მღებულობთ მაგრამ თვითონ უკრაინამაც იცის რომ სხვანაირად ვერ მოხდება და ის აი ამ ტრაგედიის არ ვიცი რა დავარქვა აი ამ სისხლის გუბიდან ამოხეთქილი ესეთი დამოკიდებულება ქვეყნების მიმართ მოწოდებები გვიშველეთ დაგვეხმარეთ ვიღუპებით და აი ამ საქართველოს მიმართ თუ რამე ეთქვა არასწორი იქნება მორალურადაც მე მაგალითად არ უჭერ ხარს ვერ დაუჭერ ხარს იმას რომ ამ თემაზე ახლა პოლიტიკური საქმის გარჩევა დაიწყო. კი ბატონო, არა მე ვთქვი უბრალოდ ელჩის შეფასება შემილია რასაკვირველია. ანუ პერსპექტივა ამას გულისხმობ. პერსპექტივასთან დაკავშირებით ვერაფერს გეტყვით. მოვადრო და ყველაფერზე ვისაუბრებთ. ეხლა უკრაინელმა ზოგიერთმა პოლიტიკოსმა სახელმწიფო რგოლიდან დაიწყო იმაზე ლაპარაკი რომ საჭირო იყო კი თავიდანვე თქვათ ნატოს თემასთან დაკავშირებით ესეთი პოზიცია იმას იანუკოვიჩს აბრალებენ პოროშენკოს აბრალებენ რაღაც გარკვეული პოპულისტური ნაბიჯების გადადგმას ამ თემასთან დაკავშირებით იქნება რყევა იმიტომ რომ შენ თვალწინ როცა იღუპება ადამიანები, როცა სისხლის გუბე დგას, რასაკვირველია ემოცია ჭარბობს. მე დარწმუნებული ვარ, რომ აი ეს საქართველოსთან დაკავშირებით გადაწყვეტილება ამ ფონზე რაც მოგიყევით, ესეც ემოციურია, მაგრამ ძალიან მცირე ნაწილია იმასთან შედარებით, რა პრეტენზიებიც, რა არ ვიცი, რა ვედრებაც უკრაინას გააჩნია. კი ბატონო, ვისურვოთ, რომ ძალიან მალე ყველაფერი დასრულდეს უკრაინისთვის ასიკეთოთ მისი ტერიტორიული მთლიანობის სასარგებლოდ. დიდი მადლობა ბატონგია გადაცემაში სტუმრობისთვის.